იქიო დამანგრეველი ბუნებრივი პროცესები, მათი პროგნოზირება და მართვის პრობლემები ამ თემაზე გვინდა ახლა ვისაუბროთ. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი, გის აკადემიის პედაგოგი სამხედრო მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ზურაბ ლავაშვილი შემოგვიერთდა მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონ ზურაბ. ძალიან დიდი პოტენციალთა შეხოდრით მიოსალმეთ თქვენს მაყურებელს კენისტუმრომა ისეთ აქტუალურ და მტკივნეულ საკითხზეააუბრობთ ბოლო ათწლეულების განმავლობაში დედამიწის მასშტაბით უკიდურესად გავوارეს და ადამიანთა და ბუნების შორის გეოეკოლოგიური წონასწორობა ამაზე საუბრობენ სპეციალისტები და სწორედ ამithmida დაიწყოს ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას და რა შეიძლება იყოს ამის მიზეზები ოჰ harmartob ეთანხმებით ეს იმდენად თანათელია ჩაა საახლოს დილითაც ტელევიზორსო ჩართავ სწორედ ეს სამწუხარო სიახლე გვგეგებება რაც ახლა ხდება კახეთში მუძიანში გამდენიმე დღეა ჩვენ პრაქტიკულად ზაფრავს ეს ტრაგედია ის ნუგეში არის რომ ადამიანთა მსხვერპლი არის თუმცა ეს საკმაოდ დიდ მასშტაბებს წარმოადგენს დაკავშირებული და ამას ჩვენ ჩვენ როგორც გადახდელი გადასახადის გამხდელები ასევე ა ჩვენ თავზე ვიცნობთ ხოლმე ამ თემებს იმით რომ საბოლოო ჯამში სახელმწიფოდან დაფაროს ეს კოლოსარული ზარალი და ეს მე პრაქტიკულად მსოფლიო მასშტაბით არის გააქტიურებული ხოლმე თვალყურს როცა ვადანებთ ხოლმე სიახლეებს ეს ძალიან ბერ ქვეყანას ეხება მათ შორის ევროპას და აი საქართველოსი შანსი ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და ამ ამ სახის სტიქიური უბედურებების თვალნათელია სხვა და შორის კახეთი არის ხოლმე მაინც და მაინც ამ თვალსაზრისით გამორჩეული მაგრამ აი გლობალური დათვობის ფონზე რაც მსოფლიო პროცესი არის ეს და ამავდროულად საქართველოში კიდე სხვაში და პროცესები მიმდინარეობს, ყველისა ეს ბოლო აצלევლების გამოლობასში ჩვენი რقمის მასივების თუ უმოწყალო კაჩხხოსთან არის დაკავშირებული ეს პროცესები საკმაოდ ძინა ამ დეგობრივია რთული სისტემა არის ახლა ჩვენ ვსაუბრობთ წყალ მოვარდნებზე საქართველოს მისაჩნე შესაძლებლას და და აი მერე მეცაც მინდა ხაზე გავუსვა ძალიან ხშირად ტელევიზიებშიც არასდროს არ არის ხოლმე ინტერპრეტირებული ეს. ანუ აქ არის ორი ტერმინი, ეს არის წყალდიდობა და წყალმოვარდნა. და წყალმოვარდნა. ხომ? ეხლა გურჯიულ შემთხვევაში რასაც ხედავთ, ეს და ხაჭაპურის საჭმელია, გوان ძალიან ერთმანეთს, მაგრამ სხვა სხვა თემებია, ხომ? გურჯანში შემთხვევაში ჩვენ გვაქვს წყალმოვარდნასთან საქმე. წყალდიდობა ეს არის სეზონური, ჰიდროლოგიური, ჰიდромеტეოროლოგიური პროცესი, რომელიც სხვადასხვა დინარებს და სხვადასხვა პერიოდში ვლინდება ხოლმე, ჩვენთან უმეტესწილად გაზაფხულის პერიოდზე როცა ინტენსიური თოვლდნობა ან ყინვარების დნობა თან გვაქვს საქმე, მაგრამ როდესაც ამათო იმიზეზით თავსмахასიათის წვიმების გამო განსაკუთრებულ რიქში წყლის, უეცარი, თქვა მოდიდება ხდება, დონის უეცარი მომატება და ის გადადის აი ამ სტანდარტულ წყალდიდობის საზრებს ეს არის წყალმოვარდნა. ეს არის სპეციური და გადახი წყალდიდობას, ხო? ამას გულისხმობს. ხო, ნუ ეხლა ამით თითქოს არაფერ არ შાdoctype, მაგრამ ნუ ეხლა თუ დაუშვათ ეხლა ჩვენ ორი საყილეთ მიდიოდა ხაჭაპურს მიყიდით, არ არის თემა, ხო? მაინც და მაინც. აქ რაღაც ამბინარე. ეს ტერმს თავის დეფინიცია აქვს და შესაბამისად თუ და სახელმწიფო დანოზე დაუშვათ პრევენციების შემთხვევაში ჩვენ მოვით რა არის ეს წყალმოვარდნა? რა არის ხალდიდობა და რას უნდა ვებძლო საერთოდ და ეს პრევენცია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დიახ და აი რატომ ვერ ხერხდება პრევენცია თქვა მიუხვედავდი იმისა რომ გვაქვს მაინც გამოצდილება ამ კუპთი თუნდაც რაც მოხდა თბილისში 13 ივნისს ახლახანს იყო 8 წელი გავიდა 13 ივნისის ტრაგედიიდან რამდენად არის შესაძલી თუნდაც ვერეს ხეობის დგონარეობა ეს მძინარე თქვა რამდენად საშიშრობას წარმოადგენს ის ჩვენი დედაქალაქისთვის თუ არ წარმოადგენს და როგორ უნდა ავიცილოთ საშიშროება ამ კუთხით, აი ამასთან დაკავშირებით რაც გვეტყვით და ზოგადად აი სანჯირო სამეურნეო საქმიანობები, რომელიც შეიძლება არასწორად იצაგმებოდეს, რაც ქმნის ამ საშიშროებას. საშიშროის ვერეს ტრაგედიაა ესეთი ჭრილობა, რომელიც ჩვენ ალბეთ თითქოს არ დაგვა დაგვაკვირცხდება და ვერე პრაქტიკულად არის ნათელი მაგალითი იმის, თუ რა უნდა დიდ მნიშვნელობა ენიჭება საერთოდ აი ამ პროცესების შესწავლას და პროგნოზირებას. ხომ? ну верезе асети стихия შეიძლება хоча ось асети масштабური პირველт იყო მაგრამ ის циклори хасиятиისა და періодично მეორდება ეს არის უצინარი მდინარე в своєму შემთხვევაში მაგრამ місі булебрий піробები кніс ім в так позиціас რომელიც хашемцове піробები შემთხვევაში შეიძლება асети стихія გადაიქცეს а ну шедис потенціурат сашиші მდინარეების ზეક્ષшідя нагадахтаба цқалмоварднэ ეს არის ფიზიკური პროცესი ფიზიკური схეულზე რა არის ეს არის рельеფი თავისი energetikit, მაგრამ ეს არის მეტეოროლოგიური, ჰიდромеტეოროლოგიური, თქვათ, პირობები, ეს არის ნიადაგსაფარი, გეოლოგიური რეგულება, ცანარეულსაფარი, ესენი კომპლექტში მონაწილეობენ აი ამას თქვათ უბედურების შექმნაში. და ჩვენ დავიცოდეთ ეს თქვათ დოზები, რა რა როს თამაშობს და ნახეთ რა ხდება, თუკი დაуშოთ, ეს არის ფიზიკური პროცესი, ფიზიკურ схევულზეც ყველაფერი დათვლადია. ხო, მაგრამ ნახეთ რა ხდება, თუკი დავუშვათ ჩვენ არ გვაქვს შესაძაბამისი მონაცემები და არ ვიყენებთ შესაძაბამის ტექნოლოგიებს, ეს ასე ადვილი არ არის. მაგალითად ვერეს აი შედეგებს ზე სადაც თაცმა დაატრიალა მეცნიერთა შორის ხუთი სხვადასხვა რადიკალურად განსხვავებული ვერსია არსებობს. მაგრამ სამწუხაროდ ეს ყველაფერი მაპატეოს ყველამ ლირიკის დონეზე რჩება ხთები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არი ვარაუდები და არანაირ თქვა ეს რეალურ მონაცემებზე და რეალურ მოდელირებას და გამოთვლებს არ არის დაფუძნებული. ხო, ხო, რაოდენობის დონეზე თუ ჩვენ რაღაცას შევისწავლეთ, ვერსად თქო პროგრამირებას ვერ გავაკეთებთ. ხო? საქმე იმაშია რომ, ოდესასე მოხდა ეს ტრაგედია, ჩვენ თბილის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტებთან ერთად დავიწყეთ კვლევა, გვინდოდა ჩვენ თქვა და იმ გეოინფორმაციული სისტემებით ამის მოდელირება გავაკეთებინა და ვერსად ვერაფერი ვერ ნახეთ. არც უნივერსიტეტს არაფერი არ გქონდა, შესაბამის თავად ამ ტემატوري რუკები ვთქვათ არა არა რუკოს თვა შეიძლება რაღაც ახლა კრაზეთჭას ჩვენ იმ პერიოდში დიახარც ჩვენი შემდგენელი რუკები არის და ჩვენ საკმაოდ კარგი პროექტი იმ იმ პერიოდში უნივერსიტეტის მხარდაჭერით და გეოგრაფიის ინსტიტუტის მხარდაჭერით დავაორგანიზეთ და საკმაოდ მდიდარი მასალა დავდეთ თაროზე ხო შევქმენით ესე ვერეს ხეობის კომპლექსური გეინფორმაციული სისტემა სადაც თავმოყაროთ ყველა ინფორმაცია რაც კი არსებობს საქართველოსში ძველის და ახლის თუმცა აი იმ პერიოდამდე ჩვენ ვერაფერი ვერ უნდახეთ აი თაროზე დადებული რასაც ქვია 2015 წლამდე ვერაფერი 2015 წლამდე დაalse пировნებების დონეზე დავდიოდით და ოჯახებშიც კივე ძებდით ვის რა ქონდა დაკეთებული ამასთან დაკავშირებით თქვენ წარმოიდგეთ რომ ბევრი წარაფერი არისო გასმარ უთქვას მიუხედავად იმისა რომ საშიშიი დინარია მიუხედავად ასეთისა რომ ის ისტორიულად საშიშიი დინარი არის და ეხლა ასე ვთქვათ ამ საშიშრობას ატარებს მატარებელი ამ საშიშრობების მაგრამ ჩვენს მიერ ესე ვთქვათ შესრულებული მონაცემები, ეს ვთქვათ ესე, ダイロカ, ダイドო, მას არავინ არიყენებს, აქ საუბარი იმაზე რომ ახლა სხვადასხვა შორის რამდენიმე გადაცემა იყო მოსადაგავშირებით, რომ წინასწარი ესე ვთქვათ შეტყობინების სისტემები დემონტაჟა სამ ადგილას ვერა შეხებას. მაგრამ ეს ეს მაპატიათ არის ლირიკა. ეს არაცნობლური ტექნოლოგიები, თანამედროვე ტექნოლოგიები, მაგრამ ის დასგვეუნება. როდესაც უკვე წყალი მოდირდება და დონეს აიცევს, ანუ რეალურად მე მე შეიძლება გაგცება თუ მოვასწარი. Амазия лапараки ხო ეს ამისაშულებას მასდებს თუ დროულად მივიღე ინფორმაცია მე შეიძლება მძინავს მაგ როცა ვერს დავუშვა თორემ ვერ გამაფთხილოს ხომ აქ ლაპარაკი იმაზე რომ ჩვენ გაცილებით ადრე უნდა ვიცინას წარმოდყოთ ეს ეს ყველაფერი და ამის შესაძლებელია შესაძლებელი ნახეთ რა ხდება აქ პირველი რჩი არის კვალიფიციური საბანის სპეციალისტების მიერ კარგი ალგორითმის დადება აი ერთ მაგალითს მოვიყვოთ მაგალითად იქ იყო საუბარი რომ მეწყერი რომელიც ახალდამის კლენტი ახალდამის გზაზე ჩამოწა იყო ერთ-ერთი მაპროვინცირებელი და რომ არ ეს მეწყერი ასეთი მასშტაბის სტიქიარი ικნებოდა მაგრამ მეც ერთად ვაწევიან ვობთ რომ არ ეს მეწყერიაფეშურე შეიძლება ხედავთ ესეი გასხვავებული აზრ მოსაზრებები არის ნახეთ რა ხდება მეწყერი რომელიც შეიძლება გააღდეს მართლაც და ღარцоფი გააღდეს აი ასეთი ან მეწყერი გააღდეს ღარцоფის э, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, მეწყრის წარმოქმნას თავისი მექანიზმი აქვს. და მე ახლა მე და ყურდღალ გამოხვიलो მცენარეული საფარს. დიახ. მცენარეული საფარი როგორც წესი ითვლება მეწყრის ამ ტიპის გეოდინამიკური პროცესების პრევენციულ ღონისძიებად, ბიოლოგიურ პრევენციულ ღონისძიებად. ხეების დარგვა, ესე გამაგრებს ფერდობს. მაგრამ ეს ყოველთვის არ ხდება. ეს იმ შემთხვევაში თუ ფესთა სისტემა დედაქანებამდე ჩადის, гадиз неадакс. ჩადის გადაქანებამდე და ასეთ შემთხვევაში ფერდობს ამაგრებს მაგრამ თუ მცენარეს ფესვთა სისტემა არ არის ღრმა ის პირიქით აძლიერებს სტატიკურ დაწოლას ფერდობზე რაც ამ შემთხვევაში იყო ახალდამის მეწყრის შემთხვევაში ანუ მეცნიერებმა უნდა შეისწავლონ დეტალურად აი მდინარე ვერეს აუზი თავისი გეოლოგიით გნიედაგებით მცენარაულ سافარით ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თქვენ წარმოედგინეთ იქ არის კიდე ადამიანის маунер, это так вот мокмедები. ай თუნაც სამშენებლო საწარმო ნაგავ. ნაგავ. აი ახლა რეაქს მე მიმდინარებს და ყოველში. მიმდინარებს ახლა კიდევ უფრო უარესად მიმდინარებს უფრო ინტენსიურად მიმდინარებს და აი დაინტერესებული ადამიანი თუ გაიвли სამხეობაში ნახავს, რომ უამრავი ასეთი ნაგავსაყრელიები არს. ეს ნაგავსაყრელი თავისთავად ხარტია წყლის მორნის შემთხვევაში არის პოტენციური მკვლელი. იმიტომ რომ ეს маса ახლა მარტო წყლის სტიქიაზე არ არის საუბარი ხომაც არის კინაბეტონისად ასე შემდეგ ეს მასალა маса მათ შორის მოჭრელი ხეები და ასე შემდეგ მოკლედ ნახეთ ეს თემა რომ ბოლომდე მივიყვანთ საჭიროა კიდე ალგორითმის დადება და საჭირო არის დეტალური ინფორმაცია ყველა ფერზე მათ შორის თუნდაც აი მაგავ საყრელებს და მხოლოდ ასეთ შემთხვევაში პროგრამა შეუძលია რომ დაგვითოლოს ეს ყველაფერი და გვითხას, აი დღეს ახლა სიტუაცია რაც არის, ვერცხეობაში თავისი ბუნებრივი ანთროპოგენური ასე ვთქვათ მდgomარეობით ასეთი налеკი რომ მოვიდეს ატმოსფერული, როგორ მოიქცევეს ყველაფერი? ეს დათვლადია. ამის ტექნოლოგიები არსებობს. თუმცა არის სამწუხაროდ რთული ხომ კონტროლი ამ წყალმოვარდის და ხალხიობის განსაზღვრა რამდენად შეიძლება დადგეს ეს რეალობა. იცით აი მეგობრო, კარგი ის არის რომ თქვენც ალბათ ამჩნევთ რომ в боло периодчи ай саатаби сизут прогнозиребе ам прогнози цнобиляс э ძალიან მნიშვნელოვანი тема, ხო? დღეები თადრე ჩვენ გვეუბნებიან ერთი კვირის პროგნოზი შეიძლება მართლდება ხომე რომ ай პირდაპირ ზოგჯერ ჩვენთვის სასარგებლო არ არის ეს პროგნოზი რასაც მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვითონ ფაქტი რომ მეცნიერებს უკვე შეუძლიათ ამის ასე თქვა აა ამის მხარდაჭერა არის ის ტექნოლოგიები განსაკუთრებით აეროკოსმოსური გადაგზავნები და სატელიტური მხარდაჭერა 100-მდე სატელიტი არის ახლოს დედამიწის გარშემო დაფრილებს და მათი დიდი ნაკლი არის მეტეოროლოგიური თანოგზავრები რომლებიც ასე თქვათ, გვაצლიან ონლაინ რეჟიმში ამ ინფორმაციას და იქ ჩანს შესაძლოა პირ ურობლის გადაადგილება, हायरის მასების ხსევა. ესე იგი, სკანირება საკეთეს პირდაპირ ურობლის ზოგიერთი თანამგზავრი და გვეუბნება, რა თქუათ, მოწულობის წყალ შეიძლებაც ეს და ეს წყალი საერთ დაიცლება, რომ მოძრაობს. აი, ბატონ ზურაბ, როდესაც გვაქვს თქუათ, ესე შემაშფოთებელი ამინდის პროგნოზი, რომელიც რისკს ზრდის წალმოვარდნის, ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? ამ შემთხვევაში პრევენციისთვის რაბერკეთ აი, ნახეთ რა ხდება პროგრამას შეუძლია მოდელირება, დაუშვათ, ნახდება ასეთი რაღაცები არის, რომ მე ავაგე ფიზიკური схეული, ჩემს კომპიუტერში, გეოინფორმაციულ სისტემებში, აქ დავადე ანთროპოგენული ფაქტორების შენობაები, ნაგებობების ყველაფერი, რაც არის ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მათ შორის თუნდაც იქ ნაგავსაყრელები, რომელიც ასე მოსულობი თია და დათვლადია, თუ ერთი ნაგავსაყრელია და ახლა ამ ციგნეზე მეტი ზონა რა აქვს დაუშვათ, ხო, მაშინ ეს ესე ცაშრებას არ მოიწოს, მაგრამ ეს ყველაფერი არის მათემატიკა. დებით და თუ მე მეუნებია რომ დაუშვათ ხვალ შეიძლება მოვიდეს ამდენი მილიმეტრი ნალექი რომელიც თქვათ ნორმაზე მეტი არის პროგრამა თვითონ გააკეთებს მოდელირებას და მაჩვენებს რა დონეზე შეიძლება დაიტפורოს და რა შეიძლება დაანგრეს. ეს ყველაფერი არის მათემატიკა რომელიც რომელიც ასე თქვათ უბრალოდ სწორათ უნდა მივატოთ ჩვენ პროგრამას, მოდელზე მეუნები ვწერთ და ისაა შეიძლება ხოლოს ახ მიჭირავს ხე. თუ შეიძლება რომ ჩვენ ის თქვათ თანაც არის აა თანამედროვე გvárცოფსაცინაამდეო კონსტრუქციის ეფექტურობის და საიმედოობის შეფასება მძინარე მლეთისხევის გvárცოფსადინარის მაგალითი. ერთ-ერთი ცოცხალი იდეა ცოცხალი მაგალითი გახლავთ, ეს არის წრის მეურნეობის ინსტიტუტის ნამუშევარი, იქ არის arachnological groupი ძალიან კარგი ადამიანის და პროფესიონალის გოგა ჩახაიას ხელმძღვანელობით, მეც რუსთაველის ფონდის гранჩი მონაწილეობდი ამ პროექტში. დიახ, თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი ავტორი. ერთ-ერთი ავტორია რამონოგრაფიის და эм, лეთის ხევი, ერთ-ერთი ცნობილი, ორთიგან ცნობილი, ყვარцоფიერი თავის დამაგრებელი ხასიათი. დიახ. და თან ისეთ ადგილას არის, ახლა ისტორიული ადგილი არის, პირდაპირ სამხედრო გზაზიერების ეს ყველაფერი და ამიტომაც ამ ჯგუფმა ითავა ამის გამოკვლევა და შეიმუშავა ძალიან ეფექტური და ძალიან יאפי ყვარцоფის საწინააღმდეგო კონსტრუქცია. მაგრამ სანამ ამ კონსტრუქციას იქ დავაყენებთ საჭირო არის პროგნოზი ზუსტად. თქვენი ესე იგი დავითვალოთ, რა მოსულობის massa ჩამოვა, რას დაფარავს და რას დააზიანებს. და ამაში დახმარება გაგვიწია ჩვენ შვეიცარიულმა ინსტიტუტმა, დაოცი არის ესეთი თოვლის ფიფქის და ესე იგი თოვზავის შემსავლელი ინსტიტუტი. რომ იქ ვიყავით ესე იგი კვლევებ ზე მათ გაგვიზეიარეს თავის უნივერსალური პროგრამა RAMS ეს RAMS არის პროგრამაო საშუალება რომელიც გეოინფორმაციული სისტემები არის მიმმული და მას შეუძლია დაითვალოს თੁკი მონაცემებს მიUserService მონაცემთან აწის ველზე ვიღებთ კვლევის შედეგას ნაცის ასე თქვა კოსმოსიდან ვიღებთ ნაცის თვითონ ასე თქვა პროგრამა ამუშავებს და ამას ამავე დროს შემდეგ და მოკლედ ამ მონოგრაფიაშიც არის ჩადებული RAMS-ის მიერ მოდელირებული უკვე მლეთის ხევის საქციელი ატა თუ კი დავუშვათ ჩვენ გვechoნდება massa is shesabamisim gvartsop satsinandeb go konstrukciats im im parametrebit umda davaqenot romelis shirdeba ammasas da arametia naklebi isero es realuri proyektebi ekhlo mes proyektivito vaxsene ro mashimo nazilobdi tuntsa aris jgufebi romelis ammas aketeb naksaubare imaze ro sakhmtsipot donaze una iqvs kargad gamartuli monitoringuli sistema romelis 24 saatiyan rezhimshi iklvs და გვაზლებს ამის პროგნოზირების შესაძლებლობას. ბატონო ზურაბ, სირთულდება ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო დრო და რეზიუმეს სახით, რამდენიმე სიტყვით ზოგადად საზოგადოების პასუხისგებლობაზეც ალბათ და თითოეული ჩვენგანის პასუხისგებლობაზეც რომ გაამახვილოთ ყურადღება, რა თქმა უნდა სახელმწიფოოს როლი არის უნივერსალური, ესი ასეთი масштабური საკეთების მოგوارების თვალსაზრისით, მაგრამ ალბათ აი თქვენ ნაგავსაყრელები ახსენეთ და ამ ხრივ ჩვენი პასუხისმგებლობაც, титуოლი ადამიანის საზოგადოების პასუხისმგებლობაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ну, ეს ერთ-ერთი თემა расაგрівელე ზოგადად გარმოსდაცვითი ცნობიერება და ბუნებასთან ურთიერთობის ცნობიერება, ეს ძალიან დიდი პრინეული თემა ჩვენ საზოგადოების ჯეჯრობით და აი თუნდაც ვერესთან ურთიერთობის მაგალითი არის ძალიან ცივი მაგალითი იმისა, რომ ჩვენ ასე ვთქვით ვერ ვთანამშრომლობთ და არ ვარ ტოლერანტულები ბუნებასთან და მის ასე ვთქვათ გარემოში ვიჭრებით უცერემონიოდ და არ პატიოს შემდეგ ეს და შორის ზყალდედობა საერთოდ ხდება ზყალმოვარდნას მას კონკრეტული არეალი აქვს გამავლინებს ადამიანმა უნდა იცოდეს ეს არეალი და ეს პროგრამები სამეცნიეროებას გვასწავლებთ ტექნოლოგიები და ჩვენ უნდა მოერიდოთ უბრალოდ ამას და ისე ვიცხოვროთ მასთან ეს რაც შორის ეს თემები დახვეწილია უკვე ევროპაში განსაკუთრებით აი შვეიცარია არის კლასიკური მაგალითია, სადაც ძალიან მაგალდონეზი არის გარემოსთან და განსაკუთრებით აი ჰიდროობიექტებთან ურთიერთობის კულტურა. ვსორო ჩვენთვის საუბრებს და ვიწყოთ. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო საუბრით შევახსენებთ მაყურებელს ჩვენი განაცემის თომარი იყო საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი გის აკადემიის პედაგოგი სამხედრო მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ზურაბ ლაოშვილი.